ყოფილა სიყვარული. ო ღმერთო რა ძნელია. არა არა მე ვიტაცებ, 9000 გადავატარებ. არა დათოია. რა ხარ? შე რა ხარ? მას ვიზავ, არა რა ვიცი, არა. აი მე იგე რამე რომ ვერ ხარ? არა რა მე ვიგე, გოგოს ვიტაცებ რა, მაგაზე. ვიტაცებ? ხო. მე პატრონს აქვს ფული? რომ მოხცენ, მე რომ იტაცებენ და ფული არა აქვს, მაგრამ ფული რა. მაგადა იხდი, ა? არა, რატომ? ამ პატყვიდა აქია ვიტაცებ, ფული არ აქვს. შენ ნორმალურ ხარ ვიჯო? ეკაიას ვიტაცებ, ვიჯო ჩემ ბოშ, აი ფული აქვს და იგი რა, ეკას ვიტაცებ, ვიჯო ცოლად მომყავს და აი ფულზე მელაპარაკე. რომელი ეკაია, ვიჯო? ყავაწრუბი ეკაია? აი ეს ყავაწრუბი, აი აქ ლაპარაკობ, ვიჯო. აი, ვიჯო, აი ყავაწრუბი ეკაიას რა გინდოდა, ვიჯო? რაღაც არის ანგელოზივით ბოში თია და მე იყვანე ბოში. აუ შენ გაბაგიჟებ ვიჯო მე ყავაწრუბია ეკაიას მიშლი და იგი პრასიჭამია თიაია მე ვიყვანო? აი თუ გინდა რაღაცა მე ვინც მინდა ჯერ 21 საუკუნეში აღოს ბუტაცება. როდის ნახე ბოლოში ბუტაცებული არა აღა შუა საუკუნეები რო იყოს ხო შემომახტებოდა წელზე რაღაც რა ისე რაღაც ისია მართალი მაგრამ ვიჯო მომისმინე აგერ ვიჯო ჯერ ერთი რაც ხაფერნაირად უნდა მე ვიტაცოთ. არ არსებობს ახლა არ ვიცი რაფერ გამოვა, მაგრამ რაც ხაფერნაირად უნდა მე ვიტაცოთ. უეჭველი უნდა მე ვიტაცოთ რაც ხაფერნაირად მაგრამ რაც ხაფერნაირად თუ რაც ხანაირად? თუ ხო რაც ხანაირად, ხო. ილაპარაკე, პატარა გრამატიკულად. ცოლი მოკლედ, გასა. ვიჯო დაბნეული ვარ და იგი ვარ, ისედაც აგებული ვარ. ვიჯო მომისმინე ეგ. ჯერ ვიჯო, აგ ვიჯო ვიჯო, რა გინდა, ეყავაწრუბი აი რა თქინა, ვიჯო, მაგ ეწევა სიგარეტს, ვიჯო. მე რა იყო სიგარეტს რო ეწევა რა, მე მაგაზე დავხუჭავთ თვალს, მე რა მოხდა, ა? ორჯერ ვარ განათხოვი? ვიჯო, მაგაზეც დავხუჭავ თვალს, ახლა არაა პრობლემა. ვიჯო, მე თირისელია, ვიჯო, თან ვიჯო, მე რა მიყვარს და დავხუჭავ თვალს თქვა, გეუბნები, ახლა. შენ მეზია, თუ გეძინება გეტყვი რა, აი ეიზი, ახუჭავ ეიზი. აი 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 არა, აი. ვა, პრივეტ. აუ, რა აგრესიულად ხარ. მე იცი, ერთ სამედი ხარ, ერთი. რა გინდა, გამიშვი ხარ. ავახა შენ. პიტალო რა ვარ? დი? პიტალო. პიტალო ვინ არის? ვინა, პიტალო, შენი ძმა არ იცი ვინა, პიტალო? რა ჩემი ძმა, ბიჭო, ნორმალური ხარ შენ? რამდენჯერ გითხარი ეგრე, არ დაუძახო მე. ხო იცი რომ არ სიამოვნებს, არა? არ სიამოვნებს. იმ დღესაც მაგის გამო ვიჩხუბეთ, არ გახსოვს? ესე იგი პიტალო და იგი არ სიამოვნებს. არა, არ სიამოვნებს. მე სხვა სიტყვებიც არაა პრობლემა, ბიზვინა, დოდო, ჩამოსხული. მაგრად გაკალია შენ რა. ვერ ხარ ცოტა და მაშინ წადი აქე და რას დგახარ? აი, ცოდე რა მოხდება ახლა ცოტა ხანში? ისა, ვიჯო, შენ, აი, რა, არის მარტო. აუ, ეგ გამარჯობა დათო ბატონო. გამარჯობა. რა ვახ? კარგად. შენ როგორ ახარ? კარგად. რა ხდება, რაშია საქმე? ცოლი მომყავს. ბიჭი გოგო. ცოლი მომყავს, ეკა ხო? ეკა მომყავს ცოლი, მაგი კაია. ეკა კაია. კი. ახლა დათო ბატონო, ეკაზე ლექსი დავწერე. ხო? კი. გამოუშვი. მოგიყვები ახლა. გამოუშვი. თავიდან ბოლომდე. ეკას მამა მოდის, წვერები გიდია. მაინც მე ვიტაცებთ ფეხებზე ვკიდია. ჩიგარეტა. აი, გადასარევი. მადლობელი. კიდო მაქვს. გამოუშვი. ახლა მეორე ლექსი. მაღაზია გავტეხე. ჭამე ირისი. ეკას მოდაცებას ვერ დაგვასწრებს მთელი თბილისი. რა ვარია? კაია, კაია. კაია. ისი, ეგ, ახლა მაგი მითხარი დათო ბატონო. რა გაინტერესებს? ეკას ხო ყავს მეგობარი? კი, ყავს. მეგობარი გოგონა. ყავს. როდის გამაცნობ? მითხარი თავიდან ბოლომდე. მალე გამაცნობ ეკას მეგობარს. მერე გამაცნობ. ჯერ მე თვითონ ეკას ხო უნდა შეხვდე და მერე გაგაცნობ ცოტა ხანში. მერე ვერ შეხვდე ეკა ხო უნდა მე ვიტაცო ვერ ხო და მერე გაგაცნობ იმ გოგოს. მერე ჯერ მეკა ხო უნდა ვნახო ხო უნდა მე ვიტაცო და მერე ხო აუ პივა არ გინდა პივა? პივა გაია. მიდი, დალიე პივა დალიე. ახლა პივას დავლევ. დალიე პივა. ახლა მითხარი შენ მაგი. ეკას მეგობარი ხო უნდა გამაცნო? კი უნდა გაგაცნო. როდის მანახებ მაგოგოს ტიტველს? წითელი რომ ნახო, მაგი მაინტერესებს მე, მაგი არის ჩემს და დიდი პატივი. ივა დალიე და გადაცე. პივა დავლიე. კაი, წევედი დავლიე პივა და მოვალ. ახლა წევედი პივა. და თევზი. რა თევზი? პივა. რომ მიაყოლო? თევზი რომ მივაყოლო. აი, აჰა, თევზი. ახლა მადლობა დიდი. აი, კარგად იყავი. თუ რამე აგერა ვარ დაიძახე სერგოვო და მოვალ. აი, დაიძახე. აი, აუ, რა გავაკეთე, ბიჭო. მოგისმენ ეგ ახლა. მაგას ახლა რო ვიტაცებ და იგი არ გეშინია ბიძამისის? ბიძამისის? ვისი ბიჭო? ქუსზე გამოხეული ნასკივით რო აქვს თავი იმის უნდა მეშინოდეს? ახლა თაცმასეც მე ვიტყვი ახლა თამაში ახლა არ არის. არა, იმაში არც ის პატარა ხასიათი და იქ მეგონა. ბიჭო, ხო, კაი რა. მგონელები გიჩ. არ უასას დავი. ხო, ამოვალ, ხო, რა იყო. მგონელი არის აგეს. არა, რა სასთან. რა ხდება აქ რა? რა დუჟენია? არაფერი, გაგეთ, ცოლი მომყავს და ეკა არის ერთი რა. აა, ჩემი უბნელი ეკადო? ჩემი მეზობელი ეკა? ყავაწობია ეკა, ხო. აა, ეგ ხო ბრაკია თო. რაო? ბრაკია ძმაო, ეგ ეკა არის ბრაკი თო. ბრაკი რას ნიშნავს? რა ვიცი, ძმაო, ორჯერ გათხოვდა და ორივეჯერ მოაბრუნეს და ბრაკია ალბათ, რა ვიცი, ძე. არა, ახლა მაგ სწორედ ლაპარაკობს, იმიტომ ერთი გეუბნები რომ ცოლად მოვყავს თქვა და მინდა ჩემი ცოლი იყოს, ხო, მაგრამ ევასება. ბიჭო, მე რომ გევასება გოგოს ეგრე, გოგოს უნდა ნექს მიუძღვნა, უნდა რა ვიცი, უნდა უმღერო რაღაცა, რა ვიცი, ძმაო, რა. მაგის მართალია. აი, ცოლი თუ გინდა რომ ყავდეს, ძმაო, ეგრე არის რა. კაი ცოლი გინდა ყავდეს? კი, მინდა. გინდა ცოლი ყავდეს, ხო? კი. მაგაზე ლექსი მაქვს, ძმაო, ეხლა მე პოეტი ვარ რა. აი ხა. კაროჩე, ძმა, ეხლა წაგიკითხავ რა. კაროჩე. შენი დაწერილია? ო, აბა. მინდა ცოლი მყავდეს, ეს სათაური აქვს რა. მინდა ცოლი მყავდეს, ბრიჯიტ ბარდოს გავდეს. მარტინის რო სვავდეს, დილით მინდორს ხნავდეს. მერე კვერცხს რომ წვავდეს, ღამით ზურგს რომ ფხანდეს. მინდა ცოლი მყავდეს, ეკუშეს რო გავდეს რა, შენ პონჩი ჩავსვი. აი გასა. მაგრა გამისო. აი მე ვა, მენტები ჩემ მენტები ტო, ვა, მენტები გავიჩიდე ბიჭო. მენტები მოვიდეს. ვინ არის მენტი? რამდენჯერ გითხარ შენ ის არის ნორმალური ლაპარაკი. აი ო. გუბის ინსპექტორი ვარ თუ ვინა ვარ, ვერ გავიგებ. აჩი, მინდა მენტი მყავდეს, პანჩურს არ მიყავდეს. ვა, გავლით მე რა ეგ. ო, ეხლა სანამ გაგირით მე დავეჯახო ეხლა კიდე. ანდა არ მომიყვანე თუ მიგალექს ეს სიფატი. მიგალექს სიფატს ბიჭო. დადიან ეს უსაქმორები, რაღაცა სამუშაო იცოდე, რაღაცა ნახე. რა ხდება ხ რას დამდგარხართ? არაფერი, კაცო, ისე გავართ, აგერ, კაი ჰაერია და მაგით. მეხმარებით, იცი იმის სიწყნარის ამბავში? ო, ერთმანეთს თუ არ მეხმარეთ, აბა ისე. აბა რა ფერ სიმონ, არა? აი აი. ო, ასე. რა ხდება? რაღაც არ მომეწონა, ერთ საათად გახართ ლაპარაკობთ. რა რა ვიცი? საერთოდ არ ვიცნობ. პირველად ხედავ მე ეს არა. ის არის. თუ არ იცნობ ერთი საათი რას გახართ? ვერ გავიგე, რას ლაპარაკობთ აქ რაღაცეები. სიგარეტი მოვთხოვე თუ ჩემი ძმა ხო? მოთხოვე რა მე ათესინებ სიგარეტს ერთი საათი და მომავალ მერე მოხსენ თუ რა ხდება? ათესინება ვაფშე არ ვიცნობ რა საერთოდ ხა. არა. პირველად უგრებს შემსრულებაში. ასე არა? აი მადონა? აი, სულ მართლა თავკომბატი. იქ კაცის სახელი მაინც მოიფიქრე, უცებ მაგის ნიჭიც არ აქვს რომ მომატყუო. აი არ ვიცნობ თქვა. რა ხდება, რაღაცა ცუდად ტრიალებთ აქ ეს დღეებია და რა ხდება? არაფერი არ ხდება თქო, გეუბნები საერთოდ არაფერი არ ხდება. ამოიღო ფიშტო ეხლა თუ რა გინდა ვერ გავიგე. აი ხო გეტყვი აქ ცოლი მომყავს რა, გოგოს ვიტაცებ რა. გოგოს იტაცებ თუ ცოლი მოყავს, ვეღარ გავიგე. გოგოს ვიტაცებ, იმიტომ რომ გახდა ადამიანის მოტაცება დანაშაულია და ცოლის მოყვანა კაი ამბავია, რომელს აკეთებ? აი ამბავსაც და პატარა დანაშაულსაც, მაგრამ თუ არ გოუგეთ ერთმანეთს ისე არ შეიძლება. უკვე რაღაცას აქვს ადგილი. მაშინ გაგეცნობი ჯობია. ღარიბაშვილის ცოლის ნათესავი ლეიტენანტი ანდღულაძე. ძალიან კარგი. ესე იგი მოტაცებას აქვს ადგილი, რა ხდება? ვის იტაცებთ? ჩემი ბავშვია რა, კაი ბავშვი არის ეკა და იმას ვიტაცებ. მე აქ რატო იტაცებ კიდეც? იქ ნიშანი არ კიდია, აქ შემოსასვლელი. აქაც კიდია, იქაც კიდია, რომ მოტაცება ამ პერიმეში ვაფშე არ შეიძლება. მოსატაცებელი ადგილი არ იქნება შემოსასვლელი. რა შეაწუხეთ გული, ვინ ახართ კაცო? ვიტაცებ. შეგიდე ბიჭო! სად დასაობ? სად? არ კიდია ნიშანი? როდი ვიზასო? მოდია. მოდია. კაროჩე, всё რა, ამომივიდა ძმაო ყელში, მომისმინე აგერ. ეკა თუ არ დარჩა ქუთაისში, წავალ და ვისხოვრებ თბილისში, ეგე, იმიტომ რომ სადაც წავა ეკა, იქანა ვიქნები მე, დამთავრდა. თბილისში წავალ, ხო, თბილისში? წავალ თბილისში, ხო. წადი თბილისში და მე ის ბლანჟი და გეიხვიტე ყური კიდე. რას პოდია? აი ეს ყური გეგვიხვიტო არა, აი მაგის კაცი ვარ, ახლა მე ყური გეგვიხვიტო და ხო, იგი რა ქვია, კრუასანს შევჭამ კიდე რა. რა თქვი მეორე? კრუასანი. კრუასანი რა, კრუასანი? რა ვიცი, მე რაცხას იძახიან ამ ცხვარიაო რაცხაო. აა, იმას ვაგავს, ქიმონ ჩხარას ვაგავს, იგი რა კრუასანი? ხო, მაგია. აი ის. ბიჭო, მოდი, დადე იქ. აუ, შენ კიდე აქ დგახარ? რამდენჯერ გითხარი, წადი მეთქი, დამანებე რა თავი რა. აგიხსნე რაღაცას, ერთი წუთი, აგიხსნე რაღა მომენტი. დამანებე თავი თქო, რამდენჯერ გითხრა? აროჩო ყველაფერი არის რიგზე და იქნება რიგზე ყველაფერი ყოველთვის და აიმე! რას გაკეთებ? კამაკი მithვათა. კამაკი შეტა რა კარგია. ასე იქ, უჯახი. აბა. აუ ბიჭო. აუ რა გამიკეთე ბიჭო, არ მეგონა, არ მეგონა. არ მეგონა. ამას ხო, ამას მოვაგვარებ. ო, რობერტ. ბიჭო, ერთი 10 მოიკლოში მინდა რა. 10 მოიკლოში შეხო შევაგონე რა. გადი ეხა იქით გადი. უჯრაში დევს რა და აიღე, წაიღე. აი, ხარაშო, ჯიგარი, ჯიგარი. ხო. მიდი ბიჭო, ზედა უჯრიდან არ აიღო, ქვევიდან აიღე, ის ახალია. შემაღონა 10 10 13-იანი. კარგაცაა სვიჩები. ილია თვინმე. გაჯაბული ისა. პერაშკი. ორი ცალი გადამჭა. აქეთ რა ერთი, აქეთ მთელი დღე მუშაობ აღარ შემიძლია. ისა ბოდიში რა ერთი ჭუჭყიანი ხელები მაქვს და მოდი ერთი სულ ნახე. გენაცვალე რა, კარგია. ჩემი ქმრის გაკეთება. ძალიან გემრიელია, ძალიან რა. ძალიან გემრიელია. ხო, ისა. ისიამოვნეთ? კი, გენაცვალე, ფული ახლავე. ერთი წუთი აქ სადღაცას ის ქონდა კაცო. რას ეძებს კაცო? გავამართვი? რა თმინდა ეს? აი ფული მაქვს რა, პროსტა ცხიმიანი ხელები არ მინდა ახლა. მას ფული გენაცვალე. აქეთ. ჩაღავი. ხო, ეგ არის ხო და ის ღომის დაყველისაც ბარემ გაიფითება მაქედან რა. თუ ვეღარ აჭამთ ამასაც გავაყოლებ ბარემ. აბა აქეთ პერაშკი. ვერ გავიგე კაცო. ლუკმას არ ჩაგადებინებენ რა. ხალხია რა. გაუმარჯოს ჩემი ძმა, გაუმარჯოს. ო, გაუმარჯოს, მაო, აგერ. როგორ ახარ? ბიჭო, რა ვიცი, არ ამიშავს. აბა რა ხდება? ბოდიში რა ცოტა დასრულებ მთელი რა ხდება, მუშაობ რა. გადაიყვანე? ბიჭო, რა ხდება ეხ გეტყვი რა. ხო, აბა მიდი. ელექტრომანქანა გავს მაო რა. გაზს მაყენებინე. რა ადგინაც მაო. არა ძმაო, გადააყენე, არ მინდა მეთქი, დააყენე ელექტრომობილი, კი არის, მაგრამ გაზზე გადამიყვანე. ძმაო, არ მინდა ძმაო, კარგად იყოს რა. რა არ გინდა? მომისმინე ჩემი ძმა ამ ელექტრომობილზე მიმივეს დასუფთავების გადასახადი. გამყიდა, აღარ შემიძლია, გადაიყვანე გაზზე კაცო. სასწაული რა. გადაიყვანე მოაშორე რა ეს ხალხი. კაი ძმაო, მაშინ მე გეტყვი რა, ეხა ახლა დაუყენე რა. მაგარი აქცია გვაქვს ძმაო რა. გეფიცები სულ ნათესავებს ურჩევ ეგეთი ამბავია. დავაყენოთ ძმაო. მესამე თაობა არ გინდა მეოთხე მეხუთე. დავაყენოთ აქცია გვაქვს ძმაო. აქციაში მოყვება აგერ ეს გენაცვალე ჩემო ძმაო, საოჯახო და დაბა რაღაცა ბიჭები მოვლენ, დაბა ისა ესა შეწავ კარტოშკას რა. აა ჯიგარი ხარ, ჯიგარი ხარ. ხო კარგია ძმაო. დავცხებ რა, ხო? ჯიგარო, რა. ნო, რა გინდა რობერტ ბიჭო? ამორტიზატორების საქმე მინდა რა. სასწრაფოდ. შენ ხო შემჭამე წადი. გადი ნუკრიას უთხარი გელამ გამომიშვაო და რო ეტყვი რომ გამომიშვაო მოგცემ ჩემი აქვს. ნუკრიას. ნუკრია. გადადიქი და ბოქსში. ზაჟიმი არ დამავიწყე. ხო. მომისმინე რა მაინტერესებს იცი? კი ძმა გინდაცვალე. ვიღაცამ მითხრა რა რომ აი გაზს რო ჩააყენებო. გაწევას უკლევსო და მართალია? გაწევა ეხლა რაღაც გარკვეულწილად კი გენაცვალე კი. ანუ სიჩქარე გაინტერესებს შენ? ხო რა ღამით გონდა ხო პრობლემაა? გეტყვი მაშინ მაგარს გეტყვი რა. დავაყენოთ ძმაო გურული გაზი. სწრაფია? როგორი? გარბი, ოღონდ ხანდახან ფეთქება იცის, დაფეთქება იცის, ბა. ფეთქებადია, მაგრამ მეორე წუთში ავიწყდება ეგრევე. დამიჯერე, გურული. შაუშად გურული. აი რას მეკაიფები თუ რა გინდა? რას გეგაიფები, გენაცვალე. გირჩევ როგორც ახლობელს, როგორც ჩემს. რუსული ჩავასხა მართლა თუ აზერბაიჯანული, აი უცებ. თვითონ გაზი? ხო, აი გაზი, რუსული ძმაო. რუსული ჩავასხა. ხმა ექნება თუ იცი? არა, რუსულს ხმა არ ექნება. ანუ ხმა არ ექნება ზუსტად ისე. არა ძმაო, რა ხმა ექნება, რა ვინმე მგითხრა თუ როგორ? ხო, მითხრეს რომ ხმა ექნება. რა ზამო ბიჭო, მთელი ევროპა რუსულმა გაზმა გააჩუმა და შემაგანაზე გააჩუმა. მაგრამ აქ უნდა იაროს, იცი რამე საკრი, ხო? ავედი ხა მე. და რობერტ ბიჭო. ხო. ერთი ეს 20-იანი დამიშალე რა. 20-იანი? 20-იანი კლუჩი დამიშალე რა. ხო. 10-იანი კლუჩები წავა. მე წავედი ძმაო რა. ბიჭო, წილი მინდა რა. 2 5-იანი მინდა და 1 10-იანი. არა ძმაო, ვეღარ ვიმუშავებ მე რეგ. გაფიცებ კაცობას, ეხა საქმისთვის სჭირდება, არ თამაშობ რა. გეუბნები ძმაო, რობერტ, გეფიცები, ვეღარ ვიმუშავებ, აღარ რჩება წვრილი კლუჩები რა. სულ წვრილი კლუჩების პრობლემაა, დო. მეზობელი იმავა, აბა ლიფტის კლუჩი მათხოვე ჩავაგდო. გაიხარე, ჩემო ძმაო რა. გენაცვალე. შენ გაიხარე შენ ოჯახში და გაზი არ მოაკლო შენ ოჯახთან. გენაცვალე. მადლობელიო. მაყოფილი ხარ. რას გეუბნები? 20-30 ლარი საჭმელი არ ყოფილი და მე პირადად დღეში. რაც გაზზე გადამიყვანე, რაც გაზზე გადამიყვანე, ხუთი არა კიდე დავგვიყვანე. ეგრეა გენაცვალე ჩემი შავი. გელას ეგ არ შეეშლება. ახლა რატომ მოვედი, იცი? ცოლს ვიყიდე კიდე მანქანა. ხო, რა მანქანა? ჩიკოჩენტო რა მანქანა. ჩიკოჩენტო. ხო, ჩიკოჩენტო. კაი მანქანა. ვერ მიმახსოვრებ სახელებს. ხო და მინდა რომ ისიც გაზზე გადავიყვანო. გაზზე გადაიყვანო. კი ძმაო, კი, გაიაზრია, კი გენაცვალე. რა დამიჯდება? ჩიკოჩენტო, ჩვენ სადღაც 25 თეთრი გაგიჯდება რა. მეტია რა. კი ძმაო, აგეთ ბალონები გვაქვს. აგერ ძმაო, დააყენე ეს ბალონი, ორი კვირა ივლის რა. არა, ლარიანი ბალონებიც გვაქვს ძმაო, შენ. ლარიანი ნუ ეხლა იქით არის. არა, არა, ესეც ეყოფ ეს რამდენი კუბია? ეს ეხლა რა არის, 0.3 1000-ი არის რა და თან მანქანაც ასეთი ფერია, ჩემი. ხო, გენაცვალო ჩემი თავი, რაზე ესე. ხო, რობერტა, ხო ბიჭო. ბიჭო, ისა რა ქვია? კლიენტი ხო არა თავს რომ შენ რა შემაღონე, კლიენტი. აგერ არის ძმაო, წაიყვანე, მიხედე. წამოდი, აბა ოქროს ხელები. დილეს გეფიცები. ჯიგარი და რა, სუფთა. წამოდი, ისა ხარ, ფინურა ხარ რა, სუფთა რა. დაუმარჯოს. გაზი დამიტენე რა. გაზი, კი, გენაცვალე, ეხლავე შევაერთოთ გენაცვალოს ჩემი თავი. აჰა, ეგ არის ძმაო რა, დატენილია. რამდენი ეს არის? ხო, რამდენია? 20 ლარი ძმაო. აგერ გამომართი 20 ლარი? არა, ბოდიში 16 და 40, 19 და 40. 19 და 40. ა 20-იანი მაქვს და? ხო, 20-იანი? კი, 20-იანი. ხო, ბიჭო, ხურდა არა მაქვს რა ვქნათ. იცო? აუ, არც მე არა მაქვს ხურდა. ხურდა ერთი წუთი. აგერ ძმაო, 60 თეთრის გაზია დატენილი. გამოგენება მიაერთე ძმაო, გატარებს რასა. ხო. მომისმენ და ბარე მოსული ვარ და სუნია რაღაც მანქანაში. რაზე? რავი, გაზის სუნი არის მანქანაში. ჩემი დამონტაჟებული. კი, შენ გელას დამონტაჟ შენ ხარ გელა. არ არსებობს ძმაო, შანსი არა. დავით სუნია და ბავშვებით მოძრაობდა მაინც მინახე რა. გისინჯავ თუ გინდა მოგიგდეს ჩემი და სათებელას ავადებ თუ გინდა დავაცვალიებ. რაზეა ლაპარაკი რა მოდი ძმაო, გენაცვალოს ჩემი თავი. მოდი ძმაო. ვა ბიჭო, ესეთი იაღლიში აზრი არა ვარ, საიდან რაცი? როგორ მოვივიდა, მე წარმოდგენა არა მაქვს რა. ბოდიში, გაზს აქ აყენებენ, ხო? კი, ძმაო. ეკატერინა, ეკატერინა, მოდი ჩემთან. მოდი ჩემთან. მოდი ჩემთან. აი, ჩემო სიხარულო, ჩვენ აქ ვართ. მე შენ ძალიან მიყვარხარ. შენ ხარ ჩემი მზის სხივი. შენ ხარ ჩემი სამყარო, შენ ხარ. მეგობარო, ფონი ხო არ გაგიკეთო, ბარემ, ფონი. კი, კარგი იქნება, გავუშვი. მე შენთვის მთელი სამყარო მინდა. შენ გაჩუქებ მთელ ჩემს ცხოვრებას და მე მუდამ შენთან ვიქნები. კი. აი მეც მიყვარხარ, იცი მე მგონი. მიყვარხარ. ანუ მორჩა მოაგვარეთ? კი, მორჩა ერთი წამი. ხო. ძალიან მიყვარხარ. რამდენი იყო? ერთი წუთი. აგერ ძმაო, 12 ლარის. ამდენი წავიდა კაცო? კი, გენაცვალე. აი, ეს აიგე. რა სიზამე? არა, უშო, ეს აიგე, ხურდა არ მინდა. საყვარელო, წავედით ეხლა დაშლილებში, მხოლოდ მე შენ და დაშლილები. წამოდი. რამდენი გიჟი დადის, ჩემი აი, პროსტა რა. აი, ხო. გაზის დატენვაში ვარ, ხო, მასწავლე ცოტა ხანი. გაზის დატენვაში, ხო. კაი დამირეკე მე რა. გაუმარჯოს ჯიმა, როგორ აღარ? დაიხარე, კარგად. აქტენიეთ გაზებს და აგაგედებ, ყველაფერს გადაყვანა და ბენზინი და. კი, ჩემო ძმაო, ყველაფერი გვაქვს, რაც გინდა, რა ვიცი, დო. შემა და ცოლი რო გადაიყვანო, ჩემი გაზა შეგიძლია? ცოლი. ხო, და აქამდე ბენზინზე იყო? ჩემი კარგი. უარეს გეტყვი ბოღმაზე. ვეცხვი იგი ვაყო რა ტიპი ხარ ბიჭო, ის რა მოდა რო დააჭერდა ამ ბოღმას, რომ გააწურინებდა ბოლომდე. საზაულო გედა. აა, გედა. ხო და სერიოზულად მაინტერესებს მარტო ახლა. აქ კარგი ხარისხით აყენებთ ამ რა სადაური ბალონები. ბალონი საიდან არის ეს? ბალონი ძმაო რა ვიცი ხა, იტალიური გინდა, ჩინური გინდა. ხო, იტალიური და ჩინური? კი ძმაო. აწი ჩინურს რა ისწავლის კაცო, იყოს ჩკიმ იტალიური, ბონჯორნო ბამბინო ბალონი, ბალონი. მოგონებები იტალიაზე ბევრი მაგი. ჭირივე შენ. ბევრი მოგონება მაგ იტალიაზე. შენა და ჯიმა მამეზმენ მაგარი ქალი რო ჩავეს გაზა გადაყვანილ მანქანაში. საშიში ხო არ არის? არა, რა საშიში, რა საშიში. არა, რატო გეუბნები, იცი, მაგარი ქალი რომ მიზეს და რო უყურებ, თვალები და ნაპერწკლებს ყრ და ისკრა რო არ მისეს, მაგიტო გეუბნები. და ყვაზე ძალიან კაცი ხარ. მე ზოგჯერით მიეღი ერთია რა, ხო. მე მოცე ვეღარ მივხვდი კილოზე დამაბნია. კი ბატონო, კი რა, მოსკვავი იქით როცა ყველაფერი ეს დრო, კი ბატონო. ხო და გამაგივლი არა, მაგრამ გენაცვალე, კი გისმენ გენაცვალე. ბატონო? ასე არის, ხო? ხო, რა. შელახა, ხო? რა ძმაო, აბა? ისა. ვინ გამოგზავნა? დაწიმნიონკებს აკეთე? დაწიმნიონკებსაც კი ვაკეთებ ჩამუქება შუშების, ხო? ხო. ხო, კი, კი, კი. როგორ? ვაკეთებ, კი, ვაკეთებ, რაზე შო, დავაი დაიწყე მაშინ, დავაი. რა დავიწყე? რა კიდე ჩემგან რა გჭირდება? დაიწყე რა მაშინ. მანქანა შემოიყვანე ძმაო და აუ მანქანა. მანქანაზე, მანქანა ჩემ. ეხლავე ვიჩალიჩე ფუსი. ეხლავე ვიჩალიჩე, ხო? იქ ნახე ძმაო რაც გინდა რა ვიცი. ლეუში რა ვახარ ბიჭო, ხო? მე ვარ. ბიჭო, მანქანა ხო ყავს შენ? ხო, ზაწიმნიონკის პონტი გავჩიტე სერიოზული რა. ხო, მაგ აკეთებენ რა. მიდი აქა ვარ, ძმა, ელია ვარ, ხო აქ? კი, ხო. გადმოსცი ელია. აქა ვარ, დავაი, 5 წუთში აქ იყავი რა, დავაი ძმა. შო მანქანა მოვა რა, შენ დაიწყე. რა დავიწყე? კიდე რა მინდა? მანქანა არის, ზაწიმნიონკას ვაკეთებ? კი, ვაკეთებ ძმაო. გოგო, რა გოგო? მოიცა. გოგო უეჭველი გინდა, ზაწიმნიონკა არის, მანქანა არის, გოგო ხო მინდა თო. რა ვიცი ძმაო. ალო ჯურიხ! ბიჭო, შენი და ხო გაუთხოვარია. არა, ძმაო, არაფერი სერიოზული. ბიჭო, მისმინე, ზაწიმნიონკის პონტი გავჩიტე, მანქანა არის რა. ხო და შენი და რა ძმურას რა მოტაცების პონჩი რა. მიდი ძმურში რა დაელაპარაკე რა, მიდი ძმურად რა. მიდი ძმა ხარ, დავაი კოცი, დავაი. შო გოგო არის, მანქანა არის ზაწიმნიონკა არის. ხო. აუ, თამადის რა ვქრჩი. თამადის რა, თამადის. თამადა, ბიჭო, ვაფშე ძალიან გადარბენაზე ვარ გამიგე და. ალო, დე! შენ თამადის აზე ხარ, თამადობის რამე? არა, ნუნუ დეიდას რო თხოვო. მიდი რა ძმურში რა, მიდი დახარ, მიდი. მიდი, დავაი დაიწყე და всё, მანქანაც. დაიწყე ზაწიმნიონკა. რა დავიწყო ძმაო, ეხა ვერ გავიგებ. მანქანას ვაკეთებ და ეს კაცია მოსული. შენ დაიწყე ზაწიმნიონკა და ეს მოისტის რა, ეხლა ეს კემიანის ისა რა, მარიაჟი მოისტის. კაცია მოსული. რა იმაჯები შენ ხო არ გინდა ყველგან. აქ ვდგებარ მე რიგში მოვედი და რიგში დგავარო და რიგში დგას ეს არის ვერ გავიგე პრახადმაი ჯვარია და რა რიგში დგას მართლა ეხლა და ბიჭო, მომისმინე ეხლა ამას უთხარი, რომ ნუ ბლატაობს რა, მოიცადოს რა. აი, არაფერი ისეთი. არა, როსტაო რა გაჩერდესო, თავი შეიკავე ხა, არ გინდა რა, ნუ ბლატაობსო და რაღაც ეგეთი საუბარი. მაგას უთხარი გარვაჯა რა, გადიხეთხავ სასხო უთხარი მედი ეხლა არ გამაგიჟას მაგას. ბიჭო, მომისმინე ეხლა არ მინდა რა ნერვებს. ეხლა ამას უთხარი, რომ ცოტა მეაჭიროს რა, არ მინდა. რა, რქნასო? არა, არაფერიო, კაცო. არაფერიო? შენ უთხარი რომ თავს გაგიხეთხავ, უთხარი რა. რა თქვა ბიჭო? თავს გაგიხეთხავ უთხარი. არაფერი. რა თქვა? თავს გაგიხეთხავ. რა თქვა? გავიგე რას თქვა რა თქვა? თავს გაგიხეთხავ უთხარი. ბიჭო, შენ რა უთხარი ეხლა ამას იცი? რომ კარჩი თავს მოვაჭრი თქო რა. ის მოვაჭრი ბიჭო. ნე. პრიამოიში მელაპარაკე რა გვინდა? ბიჭო, პრიამოიში მელაპარაკე რა გვინდა? ეს ჯერაც გადაწყვეტ. თავს გაგიხეთხავ. ვის გაუხარ? შენ გაგიხეთხავ, აქა ვარ, ბიჭო. აქა ვარ, მოდი. აქა ვარ, მოდი. მოდი, ამ ბიჭო, რას აკეთებს კაცო? მოდი, ამ ძალიან ჩემი ბიჭო, რა ხდება? სანამ მშვიდობის საბატონებო და მოგესალმებათ ერთჯოლის საერთაშორისო სტანდარტების დამაკმაყოფილებელი ცირკი. როგორც იქნა ჩვენი ცირკი მშობლიურ რაიონშია და დღეს მინდა შემოგთავაზოთ დაუვიწყარი სანახაობა. პირველი კითხვის წინაშე წარსდგება ადამიანი ფოკუსნიკი, რომელმაც სამ წამში გააქრო ერთი ქვაბი ლობიო და შეჯამა ერთი ჟარო და აჩმა. მივესალმოთ კრეიზი ვასო, იგივე გიგი ვასილა. მოგესალმებით ჩემო მაყურებელო. მე წარმოგიდგენთ უნიკალურ ფოკუსებს. კარგად დამაკვირდით. თქვენს თვალწინ გაქრება ჩემი სხეულის ერთი ნაწილი. ბრავო! ყურადღებით! თქვენს წინაშე წარდგება უხელო კაცი. დავართულოთ უფრო, თქვენს წინაშე წარდგება ცალფეხა კაცი. უფრო გავართულოთ, თქვენს წინაშე წარდგება ცალთვალა კაცი. ბრავო! უფრო გავართულოთ, თქვენს წინაშე წარდგება მუნჯი კაცი. ბრავო! და ბატონებო და ქალბატონებო, ეს ყველაფერი არის ეხლა კი თქვენს წინაშე ჩვენი გიჟი ვასილა ცხვირში გაიყრის 150-იან ლუსმანს. ის კი არა, ჩვეულებრივ პოლის ლუსმანი 152 შიფერის რო დიდი. სულელი ხო არა ვინმე? ვიცი. მიდი ახლა. ვერ გევიდე, ბიჭო, ამას მიდი. რა ფერი ვიყარო, ბიჭო, რა ხელა, ბიჭო, ცხვირში ვერ გევიყარო, ბიჭო, ვაკი. პირველად ხო რა კეთე, ბიჭო, მეათე კონცერტი იყრის ხუთი ლუსმანს და გაიყარი ახლა. მეათე კონცერტი რო არის, იმიტომ განებსო, ბიჭო, ნესტორ ლურსტავით, ბიჭო. რაღაცა მაინც შემიღირე დავაცემო გადმოვგერცა. ვერ გევიყრი, ბიჭო, ამას, ბიჭო, გაჩერდი, ბიჭო. ვერ ვიზავ, ბიჭო, ამას. დედა სავსე აქ ლუსმები ცხვირი. ხმალი მაინც გადაყლაპა. რა ხმალი გადაყლაპა, ბიჭო, გაჩერდი. ხმალი გადაყლაპა. გაჩერდი, ბიჭო, ნუ მართლა ხალხში, ბიჭო, რა ხმალი გადაყლაპა. შენ ვიშტერი ხო რა ხმალი გადაყლაპა, მედი ბიჭო. რა ფერი გადაყლაპა, ბიჭო, ხმალი. ნუ ეს არის ქორწინში ხო გადაყლაპა, კარგად. ახლა მაშინ მთვალი ვიყავი, ახლა ამ მთვალი კაცი რაღაცას მეიბოდიალებს, ის არის საქმე. აი. ახლა კი თქვენს წინაშე გიჟი ვასილა გააკეთებს კვერცხების ნომერს. კვერცხებს უაჭრ პირიდან. არა მოდის ბიჭო კვერთხი ბიჭო. რატო არა მოდის? მოდი ამდენ ხარ ბიჭო შე ხო არა. ე ბიჭო ე ქალთის კვერთხები ვიღაცამ შემიცვალა ბადის კვერთხები და წვრილი საღლაპავი მაქვს მე ბიჭო. ვერ ამოდის ბიჭო. არ მაინტერესებს ხალხო. ლობი მიხედი ამას. ახლა კი ახალხობ და იძინებს და ნახავს ცუდ ზიზმარს. მივესალმოთ. აჯექი. აჩასე. ბიჭო! ცუდი ზიზმარი. საშინელება რა, მოკლედ. რა სიზმარი ეს კაცო რა? მართლა. აბა, აპლოდისმენტები ბატონებო. და იგივე ადამიანი პირველად ჩვენს ისტორიაში ფეხებზე და იგინებს თავის ცოლს. მივესალმოთ. წამოდი სახლში ბიჭო. გადი ქალო ეხა დავიდა. წამოდი სახლში რო გელაპარაკე. გადი ქალო თავი დამანებე ეხლა. უყურე ეხლა ამას. წამოდი რო გელაპარაკე. გადი ქალო ეხა შემეში. წამოდი რო გელაპარაკე. არ მაინტერესებს დავა ეხლა აქედან. არ მოდიხარ ხო? არ მოვდივარ დავა ეხლა აქედან. არა ხო დარწმუნებული. მიდი ქალო რა მიდი ეთი საქმე. კაი. მიდი ეთი. ვაი რას გიდავ მე შენ მოეთრე ეს სახლში. დავა ეხლა აქედან. ბრავო! ბრავო! და ეს ყველაფერი არ არის ქალბატონებო და ბატონებო. ახლა იგივე ადამიანი ჩვენს წინაშე მოკლავს საკუთარ სინედრს. მივესალმოთ სინედრი თუ შეიძლება სცენაზე. მოგესალმებით, ხო დაიკავოთ თქვენი ადგილი. ქალბატონებო, ჩემი სინედრი. ხოთ? დედა კაია. ხოთ? ბატონო დამყვანო? ბრავო! ახლა კი სინედრი! მივესალმოთ! ეს კალი ხო ვერ მოვკავ. რა გახდა ამის წინარე? ვიდა ფოკუსნიკი ხარ თუ ვიდა? წამოდი ერთი, წამოდი სანტაციის წუთი მას გასწავლებში გახავ, რასაც ვიზამ. მივესალმოთ კიდევ ერთხელ, დიდი მადლობა, ბატონებო და ქალბატონებო. ახლა კი ქალბატონებო და ბატონებო და ჩემო თანამემამულეებო, ჩვენს წინაშე წარდგება ნიკ მალფოი და დავით რობაქიძე. მივესალმოთ. პირველად და უკანასკნელად სასიკვდილო ნომერი. პირველად და უკანასკნელად ნამდვილი სასიკვდილო ნომერი. 1, 2 და არა, პროპორცია. აი, მოდი აბა ერთი. სასიკვდილო ნომერი. 1, 2 და 3. მადლობა. კაი, დავით, მოდი ახლა შეაფასე ეს. Thank you. ესე იგი ეხლა შენ სიგარეტი გააკეთე, ხო? რა თქმა უნდა. მაგარი გონია? კი. აი, მოდი მაშინ მე უფრო უარეს გავაკეთებ. და თხარ? აი. დიდი მადლობა ბატონებო და ქალბატონებო, შეგვიძლია გავაცილოთ კულისებში ჩვენი კიკ მალფოი. დიდი მადლობა. ახლა კი ბატონებო და ქალბატონებო, თქვენს წინაშე წარსდგება ეგზოტიკური ცხოველი ლომი. ისეთი ცხოველი, რომელსაც მის დღემში არ მოუჭეჭერებია ჩვენ ტყეებში. მას ასე მივესალმოთ ლომი, რომელიც გააკეთებს სხვადასხვა აკრობატულ ნახტომებს, გაძრევა ცეცხლიან გოლში და ასე შემდეგ. აბა, ალეიბუსკა! მომისმინე ბიჭო. ალეიბუსკა! მაცადე ერთი ზუთი ბიჭო, ამას მამაჩემს არ დაურტყია ხელი, რა მათრახს მიტყავ. მოყვები ანეკდოტს, ეგ უფრო გაუხარდება ხალხს. რა ანეკდოტი, კაცო, რაღაცა ანეკდოტს მოყვები, კაცო, არ მინდა ცეცხლ გინახია ბიჭო, ცეცხლიან ღოლში ცხოველთა მეფე ძვებოდეს. ანეკდოტს მოყვები, რაღაცა ისა. კაი ბატონო. ზის ლომი და ის. კაი ეს არის ძალიან. ძულომი და ლომი ზიანა, ეს ეწევია პაპიროს სასაცილოს და ის ჩავარდება და ამოვა ნიანგი და ეს შეხედავს და შენ მეტი აღარ მოწიო. არა, ეს უფრო ჯობია ახლა. მომისმინე. როგორც ნომერი კლასიკური ეს უფრო ახლა. აი, რო გააკეთო რაღაცა მოძრაობები და რა შემაწუხე ეს დაბა შენი თავი. ხო და ეს ისა ლომი და ისინი. ჯანდაბა შენ. აკეთებენ და ბიჭო დამანებე თავი არ მინდა ფუი მინახავ. დიდი მადლობა. ეს იყო ეგზოტიკური ცხოველი ლომი. ახლა კი თქვენს წინაშე წარსდგება ყველაზე ღარიბი ჟონგლიორი მსოფლიოში. მიესალმეთ. გაგიდა, ამაგები. შარზე ყველა, ეს. რა გეიდა, კაცო, თავის გაჭირვება ყოფნის ადამიანი. ვაშტები ვარა, მაგ ვითომ მოსულიყავ, შარშა მიზია. ასე იყო მოსავალი. მოსულიყავ, შარშა. თავის გაჭირვება ადამიანს, ერთი კაკალი ვაშლი არ მოსულა წელს. შემაგიდა. ახლა იქიდან მეორე გაყიდა, კი. შე, გაგე, მაგას გამიყვანო რა, რა გეიდა, ბიჭო, მართლა დაჯექი, ბიჭო, თავის გაჭირვება. კლოუნი ვარ გონივა, ვიცი რა. კლოუნი ადამიანი. მართლა კლოუნი ადამიანი და გამოდის რო გაგაცინოს რაღაც ორი კაპიკის დახლა ეს. ვინა კლოუნი? ჰა? ვინა კლოუნი? აბა რა ხარ კლოუნი? ვინა კლოუნი? ვინ გამაგები მე ვარ კლოუნი? აბა ვინა კლოუნი? მე რა ვისი გეშლე? მე ვარ კლოუნი. აბა ვინ არის კლოუნი? მაგრამ ვინ გავიდა ეგ? შენ, თესა შენ, ბიჭო. აგერ გამოდი ორივეს პიროსთან, გალიასთან, იგარა გაუნე მე. გაგაბობ ჯუაზე. კლოუნი კი არა. შენ. ერი, გამოდი გამოდი გარეთ. დიდი მადლობა შენს რა იგა, ბიჭო, ბატონო, ადამიანს თავის გაჭირვება ყოფნის, კაცო. ახლა კი მაყურებელთა დაჟინებული მოთხოვნით ისევ და ისევ ჩვენ თქვენს წინაშეა ეგზოტიკური ცხოველი, რომელიც მიდღემში არ გაჭაჭერებულა ჩვენ ტყეებში. მას ასე მივესალმოთ ლომი და მისი მომთვინიერებელი კრეიზი ვასილა. თხოვთ! აბა, ჩემო ლომო. აბა! ლომთან ერთად დავდივარ. აბა! ამოუწექი ლომს. ეხლა კი თვითმასო მეგობრებო. სასიკვდილო ნომერი. მე ლომს ხახაში ჩავუყობ თავს. ბრავო! აბა! თვითმასო მეგობრებო. სასიკვდილო ნომერზე უსასიკვდილო ესი ნომერი. მე და ლომი ვიცეკვებთ მთიულურს. ჰოპ! ნახევარ განაკვეთზე უნდა იყოს და მეც, ხო? ფუი! ბოლო კაცო, აი! მოვიზგიგდით, ცოტა არეულობა იყო, ასია როცა ერთ წიგნში არის ორი ლომი. ახლა კი ჩვენი დღევანდელი წარმოდგენის დასასრულს კულმინაცია. ახლა თქვენს წინაშე ზარბაზნით გაისვრიან ადამიანს. მივესალმოთ ცნობილი მეზარბაზნე. შეიძლება ზარბაზანი შემოვიტანოთ. ზარბაზანის დავაკენოთ. აი ასე კარგია, ცოტა უკან ხომ არ მოწევ? აი ასე კარგია, დიდი მადლობა. ამ ნომრისთვის მე დამჭირდება ერთი მოხალისე მაყურებლიდან. კარგი ხალისიანი ბიჭი. ვინ შეიძლება იყოს, ვინ შეიძლება აი თქვენ მობზანდით. მობზანდით თქვენ გამომხმაროთ თუ შეიძლება ახალგაზრდა ყმაწვილი, ახალგაზრდა ყმაწვილი, თუ შეიძლება ჩაბრძანდით, დავბრძანდით მოგეხმარება ჩემი ასისტენტი. მეხმარე. აი ასე კარგია. აი ასე კარგია, მეგობარო, თუ პირველად ვარდები ზარბაზნიდან, ჩაიფიქრე. ჩაიფიქრე, აგისრულდება. ასე, მზად ხარ? მზად არის? თუ შეიძლება მოშორდით, მაშასე. მაშასე. ოპ, ჯერ არაფერი არ არის, ბატონო ნიკა. ოპ. მაშასე. ყურადღებით. აუ, ამან რა ხელაზე მომისწრა. გაგები, ახლა სამი ჯექი რა საიდან წმოვიდა. სამისება, კაც მესმა. ვაიმე? რა ხელაზე ისროლე? რა ამბავი ეს, კაცო, გადაცი. რა ვიცი, მე მგონი მეტი მომივიდა, მეტი ჩავყარე ისა პოროხი. ნორმალური თუ ხარ? ჩავყარე, წავედი. წავედი.